გოგოებო და სმაილ, იმედი მაქვს გახსოვთ, რომ დღეს ფოტოებს გადაგვიღებენ სკოლის ალბომისთვის, ხო? ხო და ყველა შავებში ვიქნებით. მეამბოხეები. ხო, ფოტოგრაფს ვუთხრათ, რომ ჩვენთვის ცალკე გვერდი გააკეთოს და მეამბოხეები დაარქვას. ხო, სმაილ, გეთანხმები. მოდით ახლა გემრიელი ცხელი შოკოლადი დავლიოთ. გოგოებო, იცით რა ვიფიქრე? ეს ხომ ერთად ერთხელ გადაგვიღებენ ამ ფოტოებს სკოლის დამთავრებისას და ვიფიქრე იქნებ ფერადი ტანსაცმელი ჩაგვეცვა. არა, დიანა, ხო, მართალია. ყოველთვის მოვასწრებთ შავების ჩაცმას. მოდი ფერადი ჩავიცვათ. ხო, და მერე ამ ფოტოებს რომ შევხედოთ, გაგვეცინება ეს რა გვეცვაო. მეამბოხეებო, გადით აქედან, ჩირლიდერმა უნდა შეისწოროს მაკიაჟი. მერი დაწნარდი. რა? და ამ ჩირლიდერმა იცის, რომ ეს სხვების გასახდელი ოთახია და აქ მაგიდაა, რომელიც ეკუთვნის დიანას. ხო, და მაგიდა, რომელიც არის ნასტიასი. უი, გამახსენდა, მე გაძლევდი უფლებას, რომ ჩემი სარკე გამოგეყენებინა, არა? მოდი ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. ახლა უნდა გავემზადოთ ფოტოსესიისთვის. მასკოტ, შენ მე მგონი ბიჭი ხარ და ჩვენ აქ ყველა გოგოები ვართ. ხო, მასკოტ, გადი, უნდა გამოვიცვალოთ. ჯანდაბა გოგოებო, ხო ვჭამეთ, ახლა მუცლები უნდა შევწიოთ. სმაილ, არ გაცვია შავი? დიანა, შავი შენც არ გაცვია. სმაილ, ეს ყველაფერი ამ ალბომის გამოა. მეგობრებო, მიდით, ფოტოგრაფი დიდხანს არ დაგილოდებოთ. აბა ყველა, მოემზადეთ. ჩიზ!